მე ვარ გვანცა კეკენაძე, 26 წლის თბილისიდან, პროფესიით ჟურნალისტი. ბავშვობაში ძალიან ბაძავდი სინდი კროუფორდს, ალბათ ყველა ბავშვი და არა მარტო მე. ყოველთვის მინდოდა, რომ მეც ესე გამოსულიყავი, მაცნაერად ყოფილიყავი, ძალიან წარმატებული. მაგრამ რაც დრო გავიდა, მე უკვე მომღერლობა ვირჩიე, მაგრამ ჯერჯერობით ვერ განვახორციელე და იმედი მაქვს, რომ აუცილებლად ამისრულდება ეს ჩემი ბავშვებისაც. დედამ მარტო გამზარდა, თუმცა არასდროს არ მიგრძნია ის, რომ ჩემი მშობლები ცალ-ცალკე ცხოვრობდნენ და ანუ ყოველთვის გრძნობდი ყურადღებას მამაჩემისგან, ყოველ შაბათ-კვირას გავდივართ ქალაქგარეთ, სეირნობთ, ვათვალიერებთ ისეთ ადგილებს, რომელიც საქართველოში თუნდაც მაგალითად არ მაქვს მეჯერ ნანახი. მომხიბვლელი გვანცა სცენაზე ასასვლელად ემზადება. ჩვენი მწვრთნელები სამწუხაროდ მის სილამაზეს ვერ ხედავენ. ვნახოთ, შეძლებს თუ არა მათ შემობრუნებას სინდი კროუფორდის თაყვანის მცემელი ქართველი ფოტომოდელი. Is it true I'm not good at a one-night stand? Gemrieli khma. But I still need love, I'm just a girl. These nights never seem to go to plan. I don't want you to leave, will you hold my hand? Oh, won't you stay with me? Because you're all I need. This ain't love, it's clear to see. But darling, stay with me. Why am I so emotional? No, it's not a good look and some self-control. აი მე რა ლამაზი გოგო. ეს თვითონვისთან უნდა და მოხვედრო. არ ვენ, არ ვიცოდა ეს არ კონდა გადაწყვეტილი. შემოუტრიალებდი და იმას. აი ესეთი მაგარი ტემპრით დაიწყე. ისეთი მაგარი ბგერა გაკ. აი ქვედა ჟღერს. ძალიან გაკლდა ენერგია, აი არ მოდიოდა რა. გეტყობა რომ ძალიან მაგარი მონაცემი გაკ, მაგრამ გამოიყურა ფიზიკურადაც, ანუ ძალიან მაგარი. რომ ცოდნოდა ეს ყველაფერი. აუ, მე შეცოდნა, მაგრამ ხო გავგრძელო? გააგრძელე, გააგრძელე. შენ ისე წამოხტი, ნოდიკო, მე მეგონა ხო დაიცი რატო წამოხტი? მინდოდა რომ აი ამ იმასთან მოკრიალდებოდი. აი რაღაცა მინდოდა უფრო აი მეტი რო გეხნა. ისეთ ნაზი გოგო ხარ რო აი ეხა მესმის დაუშვათ რატომაც არ ქენი, მაგრამ აი ცოტა მეტი რო გემღერა. უფრო ბევრი რო გემღერა, აუცილებლად შემოტრიალდებო და რა ბედნიერი ვიქნებოდი, წარმოიდგინე ახლა. არა, მე ვფიქრობ, რომ გოგეთონა შემოტრიალდა და დახვდა პრინცესა. ცოტა ზედმეტი იმღერე. და აი ნახე შეხედე ხელი დამრჩა ესე. აი ცოტაც მაკლდა და მოუტრიალდებოდი უბრალოდ აი რაღაცა თავს ნუ იმართლებ ახლა რა. არა, თავს საერთოდ არ იმართლებ, მე მეჩვენება რომ ცოტა ბევრი იმღერე.
მემეჩენება რო არა. მოდი ახლა მე გარდა. მაგრამ მაგარი გოგო ხარ. ჯერ ისე გარდა და გაგიშვებ თორე აი ძალიან. მოდი ხო გამოგივარდა რაღაცა. ვაუ. იცი როგორ გული მწყდება? არა უშავს მართლა. რა ყველაფერი წინ არის მაგრამ. კი, ნამდვილად. წარმატებას გისურვებ. მოდი ხო მე მგონი გაყვები. და რა ლამაზია შე. ჩაგაცილებთ ცოტა. მე მგონი შენ გიცნობ. პატარა მახსოვხა სახეზე ძალიან მეცნობა. არ მათქმევინეთ გოგოსი ძალიან კარგი რაღაც უნდა და მე. მოდი საწახვე. მოდი. ამინდე საერთოდ. არის ნერვიული. არა, მართლა ნერვიულობ. მართლა არ არის პრობლემა. ძალიან მეცნობა ეს გოგო ვერ ხვდები საიდან. ეს ეხა სცენარის მიხედვით არის, რომ ნოდი გო უნდა გავიდეს გულისებში, კონკურსანტებს აცილებს, თუ რა არის? როგორ არის? ნოდარ დაუბრუნდი. ჰიმნი. შენს სკამს. წავიდა მოიყვანა ცოლად. ნოდიკო გილოცავს და გილოცავს ნოდა. ქორწილი არ გამოგვაპარო ნოდიკო. ნოდარ გამცილებლად დაიწყე მუშაობა. არა, ნუ გააცე ხო, ხო, მესმის შენ, გატეხილში ხარ, ხო? ნუ, don't worry, next time. ბოდი, ძალიან ნერვიულა. ძალიან კარგი გოგო ხარ, იმიტომ რომ მე მითხნეს რომ პირველად იყავი დიდ სცენაზე და ყოჩახ შენამ გამბედაობისთვის 26 წელიწადში რომ რა წინ უნდა? იმიტომ რომ ეს არის ამ პროექტის განუყოფელი ნაწილი. აი, არ მეყო ენერგია. უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს აშკარად ეთყობა გოგოს. ვაპირებდი, წამოხდი, მეთქი იქნებ დამინახოს რა ავდექი და რაღაცა გაუხარდეს და უფრო მეტი ენერგია მისცეს თავის ხმას და ასე შემდეგ, მაგრამ ვერა და რო შევტრიალდი, აი მის მერე ვარ დეპრესიაში, ნეტა არ შევტრიალ. რო არ შევტრიალთ არ შეიძლება. ძალიან ლამაზი გოგოი, ვაი. მართლა ძალიან ლამაზი გოგოი.